გვქონდა ცოდვები, გაგვიცხადდა ჩვენი ცოდვები და ნათელი შეიქმნა ჩვენთვის ჩვენი დაცემული მდგომარეობა, რის შედეგად, რა მიზეზით? არა იმის შედეგად და იმის მიზეზით, რომ ჩვენ მას ძებნა დავუწყეთ და ცხრეკა დავუწყეთ. არ მაინტერესებს. არც ჩემი ცოდვები მაინტერესებს, არც სხვის ცოდვები მაინტერესებს. არაფერი ეს უარყოფითი არაფერი არ მაინტერესებს. იმიტომ მოხდა ეს, რომ მე დავინტერესდი ღმერთით. მე გამიწია ღულმა ღმერთისკენ. მე სწორი არჩევანი გავაკეთე ჩემი ბედნიერების მოსაპოვებელად. ჩემ და საბედნიეროდ ჩემი ბედნიერებისათვის. რაში მდგომარეობს ეს სწორი არჩევანი? ღმერთისკენ სწრაფვაში დავინახე ჩემი ბედნიერება. და ის ნათელი, ის სიკაშკაშე დამიდგა თვალწინ, ვცდილობ რომ დავიყენო თვალწინ, მიზნად დავისახო ეს და ვისწრაფვი მისკენ. და აი მისკენ სწრაფვა. აი ღმერთისკენ სწრაფვა, ნათლისკენ სწრაფვა, ლოცვით, მარხვით, აღსარებით, ზიარებით, კეთილი საქმეებით, კეთილი მოქმედებებით, კეთილი ფიქრებით, გონების კეთილად გრძნობების, მოძრაობების, ყველა გამოვლინების, ყველა ჩემი სასიცოცხლო მოქმედების გაკეთილშობილებით, ყველაფერ ამ ერთობლიობით მოხდა ის და ეს ყველაფერი იქცა მიზეზად ჩემი ცოდვების გამოვლინებისა. ანუ იმ უარყოფითის გამომზეურებისა. გამომზეურდა, გამომჟღავნდა, მე კვლავაც არ ვაქცევ ყურადღებას. კვლავაც არ მაინტერესებს, რადგანაც მას რო დავუწყო ყურება, ეხლა აი რა ცუდი ვარ და რა. ერთი კი ვიტყვი, აი რას, აი რა სიმყრალე ყოფილა ჩალექილი. ხო? და მეტი არა, არ ამისთვის, ამი ლაპარაკისთვისაც არ მინდა გავსცე. მთლად დაპლაწული თვალებით უყურებ ღმერთს. აი ვისკენ ვისწრაფვი და ვისწრაფვი, რო ვატყობ, რომ უფრო და უფრო გამწვავდა ეს ყველაფერი ჭუჭყიდან აგავი და აყროლდა გამოვიდა სიმყრალე, ხო? მით უფრო ვისწრაფვი ღმერთისაკენ, რომ გავექცე ამას. გავექცე და მივიახლო ღმერთს. ცოდვები გაქვს და აი აალებულ თვითმფრინავს. ცეცხლი გაუშვა თვითმფრინავს. ხო ასე, ომის დროს ხშირად იყო ასე და გადაურჩენიათ თავი. ცეცხლი რო უკიდია, დაუშვათ ჯოხი არ ქონია ხელში ან ქაღალდი ხელში გიჭირავს და ცეცხლი უკიდია. გინდა ჩააქრო, როგორ აქრო? სულის შებერვითაც შეიძლება ჩააქრო, მაგრამ ზოგჯერ სულის შებერვა არ გამოდის, იმიტომ რომ დიდი ცეცხლი დაინთო. უნდა დაიქნიო მკვეთრად. ანუ ის საგანი, რომელიც გინდა რომ განაშორო ცეცხლს, უნდა სწრაფად მოაცილო ცეცხლს. და თვითმფრინავის ისინი პილოტები პიკირებაზე მიდიოდნენ. თვითმფრინავს ახლა მაღლა რო წაიყვანო, დედამიწის მიზიდულობა უნდა გადალახოს და დედამიწის მიზიდულობის მიმართულებით რო გააქანებ თვითმფრინავს. სიჩქარე მაშინ ორმაგდება, რადგანაც დედამიწაც იზიდავს და შენი აი რეაქტიული ძრავა თუ პროპელერი რო ტრიალებს, ორივე ერთდება და სწრაფად დაქნევა გამოდის თითქოს საგნისა და ცეცხლი რჩება გვერდზე თავისათვის და ეს გაეცრება იმას. აი თურმე აი საიდუმლოა ეს მართლა ჩასაწერია ეს ამბავი, რასაც ეხლა ვამბობ, რადგანაც აი ცოდვებისაგან გათავისუფლება, ცოდვები უნდა შეისწავლო, ცოდვები უნდა გააცნობიერო, დაუშვათ რომ გარყვნილი ვარ და მე არ გვირჩევენ მამები ამას, რომ შენ ცოდვებზე იფიქრო და ეს ყველაფერი სინჯო და დაუშვათ გარყვნილი ვარ, ბოზი ვარ და ეს ბოზობა განვიხილო კარგად და დავიყენო თვალწინ და აი როგორ რას ვაკეთებ, ან და ლოთობა, ან და სხვა სიმყრალე და სიბინძურე, რომ ვხილო, ჩხრიკო, ძლიერდება თურმე. რასაც ყურადღებას აქცევ შენ, ის შენში ილექება. კიდევ უფრო ძლიერდება შენში. რაღაცნაირად არის ესა და გვიშლიან ამას, არ გვირჩევენ. ამიტომ ჩვენ იგნორირებას ვუკეთებთ, აღარ მაინტერესებს ჩემი ხორციელი მთელი არსება, რადგანაც მოვიძულე მთლიანად და მინდა ისე გავქანდე ღმერთისკენ, რომ გამოვიდეს დაქნება. ანუ უფრო სწორედ გაქანება ისეთი, რომ მოვზღდე ჩემს თავს და ჩემი თავი ისე შორს დარჩეს, რომ იბოდია რომ სადღაც ისა და ვაიმე სად წავიდა ჩემი ისა ორგაზმი, ხო და მე კიდე გავთავისუფლდე სიბინძურისგან და მერე უჩემოდ ის ჭუჭყიდან რა გავიდა, ჩემი პიროვნული ნაძენი ამქვეყნიური, რა თქმა უნდა თანათან გაქანდება და აი როგორც ჭუჭყი, ნაგავი, თანდათან როცა წყალი მოხვედრეს მასზე, დროი მოხვედრეს მასზე, ჰაერი მოხვედრეს, ყირვა, ცეცხლი, ყველაფერი დაასვავს და გაანადგურდება ყველაფერი, ხო? მუდმივი რა არის ამქვეყნიური და მით უმეტეს ჩვენი ჭუჭყი ავადმყოფობა განქანდება. ჩვენ რომ მას მოვწვდებით, ჩვენ რომ მას მისი მიზეზი აღარ ვიქნებით. ჩვენი მიზეზით მოხდა, ჩვენ ვიყავით, ჩვენ ვართ მიზეზი ამ ჩვენი ჭუჭყის დაგროვებისა და გაჩენისა. ჩვენ უნდა გავხდეთ მიზეზი ამ ჭუჭყის გაქრობისა, იმითი რომ ღმერთს ვიარდოთ და ამას გავეშუროთ. ამინ. ამინ.